მოგესალმებით, დღეს ნეუსთვის ძალიან მნიშვნელოვანი დღე არის. დღეს ხელი მოეწერა ახალ ურთიერთთანამშრომლობით მემორანდუმს საბუღალტრო კომპანია როვისთან. მისი წარმომადგენელი თორნიკე. და პირველი ჩემი კითხვა იქნება ასეთი, რომ რატომ გადაწყვიტე ნეუსთან ურთიერთთანამშრომლობითი მემორანდუმის გაფორმება? მოგესალმებით მარიამ. ძალიან საინტერესო კითხვა. ნეუს და როვის თანამშრომლობა ეფუძნება საერთო ღირებულებებს. ორივე ორიენტირებულები ვართ თანამედროვე ტექნოლოგიებზე და სწავლებაზე, ასევე პრაქტიკულ მიდგომებზე. რა თქმა უნდა, ორივეს გვაქვს იმის მზაობა, რომ გვქონდეს, რა თქმა უნდა, მუდმივად ვიყოთ განვითარებულები, თუმცა მაქვს ესეთი კითხვაც, რომ აი მაგალითად, როგორ სტუდენტებს ეძებთ უფრო მეტად როვისში და რა რჩევას მეცემდით სტუდენტებს აი ამ მიმართულებით, რომ როგორ გამოიჩინონ თავი იმისთვის, რომ თქვენთან მოხვდნენ ან პრაქტიკაზე, ანაც თუნდაც დასაქმდნენ თქვენთან. პირველ რიგში რა რეკომენდაციას მივცემდით, ეს არის, რომ მუდმივად იყვნენ ორიენტირებულები თვითგანვითარებაზე, სწავლებაზე. არ ეგონოთ, რომ თეორიული საკითხები არ დაეხმარებათ მათ პრაქტიკაში. პირიქით, თეორიული საკითხები არის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი, რაც გეხმარება შემდგომ პრაქტიკაში გადმოიტანო შენი თეორიული ცოდნა და წახვიდე წინ. ასევე ვურჩევდით, რომ მუდმივად იყვნენ სიახლეებთან ახლოს, რაშიც ნეუ ნამდვილად დაეხმარება. ასევე ვურჩევდით, რომ მუდმივად კავშირი ჰქონდეთ თანამედროვე ტექნოლოგიებთან და ფეხი აუწყონ მას. ძალიან დიდი მადლობა თორნიკე თანამშრომლობისთვის და ძალიან მიხარია, რომ ჩვენ მოვაწერეთ ხელი განვითარებად კომპანიასთან მემორანდუმს ხელი. იმიტომ ძალიან დიდი მადლობა თორნიკე. მადლობა მარიამ ასევე.